გამარჯობა. აი ერთი მაქვს მე. რა იყო ხოლმე რა ამაში რა შეეტევა? მაინც რო გამოიწე რა. დღეს ერთადერთი დღეა რამდენიმე წელიწადში, როცა ხალხი წყვეტ ჩვენ. მოლოდინი როგორი გაქვთ ამ ხალხისგან, ბატონო? არ ვიცი, მართალია ცოტა მეშინია. თუ სამ პროცენტს ეს ექნება ნდობის მანდატი, რომ ხალხის პარტია და კობა დავითაშვილი დარჩეს პოლიტიკაში. თუ არ? თუ არ მიიღო, ეს არ იქნება ნდობის მანდატი და აქედან გამომდინარე წავალ სახლში ბავშვებთან. ყუბანი გაიხსნა მშვიდად, ყველაფერი მიმდინარეობს კანონის ფარგლებში, არის დაბალი აქტივობა და არის საკმაოდ სიწყნარე.